სამედიცინო დაწესებულება პაციენტს დაუდევრად მოექცა. ასეთია მესამე სექტორის დასკვნა. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა ნაირა ქობულაძის დედის საქმე შეისწავლეს და ანგარიში გაასაჯაროვეს. ქობულაძე კლინიკა მედინას პერსონალს უყურადღებობასა და გულგრილობაში ადანაშაულებდა. სიმართლისა და სამართლის ჩაგრულთა და პატიმართა უფლებების დაცვის პრეზიდენტის განცხადებით საქმის დეტალური შესწავლისას პერსონალის დაუდევრობა გამოიკვეთა. მესამე სექტორი სამინისტროს პროფილაქტიკური ღონისძიებების ჩატარებისკენ მოუწოდებს და მედპერსონალის გადამზადებას ურჩევს. მათი რეკომენდაციაა აგრეთვე კლინიკაში ინოვაციური მეთოდების დანერგვა. სამთავრობო ორგანიზაციაში ამბობენ, რომ აუცილებელია გამკაცრდეს საქართველოს კანონი პაციენტის უფლებების შესახებ. რაც შეეხება კლინიკა მედინას წარმომადგენლების პოზიციას, ისინი მოკვლევის შედეგებს არ ეთანხმებიან. გავესაუბრეთ იმ ადამიანებს, კონკრეტულად ვინც ამ ინციდენტში მონაწილეობდა და მათი ახსნა გამარტივებით და მოძიებული ინფორმაციის საფუძველზე შევჯერდით და გავაკეთეთ ანალიზი, მოკლე მიმოხილვა და რა თქმა უნდა დასკვნა. ვფიქრობთ, რომ ფაქტობრივად იკვეთება ცოტათი დარღვევები პაციენტთა უფლებების შესახებ და საექიმოთ საქმიანობის შესახებ. არის გადაცდომები და გულგრილი დამოკიდებულება. როცა დაიწყეს ნამდვილად საკითხის შესწავლა, შემდეგ უკვე დახმარებაზე უარი უთხეს. არც დოკუმენტაცია მიაწოდეს და არც არაფერი, არც კონტაქტი არ გამოვიდა ჯუმბერუნგიაძე. აქედან მე პირადად ესეთი ლოგიკური დასკვნა რჩება, რომ უნდოდაც ადგილზე დაეწერა დასკვნა, ანუ მედინა სასარგებლოდ. და როდესაც დაიწყეს რეალურად საკითხის შესწავლა, უკვე აღარ ქონდა მედინას სურვილი, რომ ამ საქმიანობაში მიეღო მონაწილეობა. მე დადებითად ვაფასებ ამ მუშაობას. აქვთ მთელი რიგი შენიშვნები ამ მედინას მისამართით და აქვთ რეკომენდაციებიც არასამთავრობოებს. პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ ამ დასკვნით კმაყოფილი ვარ. მოვისმინა დღევანდელი დასკვნა. შესაბამისად, ჯერჯერობით ჩვენს მიერ მოკვლეულ ინფორმაციებს არ ემთხვევა, იყო რაღაც სხვაობა, მაგრამ ჩვენ ველოდებით შესაბამის ორგანოების უკვე კომპეტენტურ დასკვნას, რომლებიც თბილისში ჩამოსულები იყვნენ რეგულირების სააგენტოდან.